Ანა, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს თბილისში თავრობის ადმინისტრაციასთან გამართა აქცია სახელით „რა ხდება ნინოწმინდის პანსიონში“. უკვე ერთ თვეზე მეტია, რაც მიმდინარეობს ამ თემაზე საჯარო დისკუსია. სხვადასხვა მედია საშუალებით ვიღებთ ცნობებს იმის შესახებ, რომ 15 აპრილის შემდეგ ცდილობს სახალხო დამცველი შევიდეს, ასე ვთქვათ, პანსიონში, შეისწავლოს ბავშვების მდგომარეობა, იქ არსებული რეალობა, თუმცა ეს ვერ ხერხდება მიუხედავად 7 მაის გაეროს მიერ გამოცემული გადაწყვეტილებისა. ამ მოცემულობით რა ვიცით იქ არსებული მდგომარეობის შესახებ და ზოგადად ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ნინოწმინდის პანსიონში? მოგესალმებით, მადლობა ჩემი მოწვევისთვის. ყველანი ვადევნებთ თვალს ამ პროცესებს, რომელიც პრაქტიკულად უპრეცედენტოა, შემიძლია ვთქვა, ამ მასშტაბის. და უპრეცედენტოა იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფო განსაკუთრებულ იგნორს იჩენს სწორედ ამ ფაქტებთან მიმართებაში. თქვენ სწორად ბრძანეთ. უკვე დღეზე მეტია გასული, რაც სახალხო დამცველი არ შეუშვეს იმ დაწესებულებაში, სადაც მას კონსტიტუციითა და ორგანული კანონით დაშვების არათუ უფლება, არამედ ვალდებულებაც კი აქვს. ის ამონიტორინგებს წელიწადში ერთხელ სულ მინიმუმ გეგმიურად ყველა დახურული ტიპის დაწესებულებას და ბავშვთა სახლებს. ამის გამო ის უბრალოდ რო არ შეუშვეს სახალხო დამცველი, ჩვენ მივმართეთ სასამართლოს, ქვეყნის ეროვნულ სასამართლოს და სასამართლომ სამწუხაროდ გაიმეორა იგივე რიტორიკა, რასაც საუბრობს სამწუხაროდ მეუფე სპირიდონი. სასამართლომ თქვა კონკრეტულმა მოსამართლემ, რომ მე არ ვიცი რა ხდება ბავშვთა სახლში და არც ვთვლი საჭიროდ, რომ ვინმე მიცოდეს რა ხდება ბავშვთა სახლში. ამის შემდგომ ჩვენ, რა თქმა უნდა, მივმართეთ საერთაშორისო მექანიზმებს, ბავშვის უფლებათა კომიტეტს, რომელმაც, რა თქმა უნდა, ადეკვატური რეაგირება განახორციელა და ძალიან მალე, რამდენიმე დღეში, გამოსცა შესასრულებელი დროებითი ღონისძიებისთვის, ეგრეთ წოდებული განკარგულება, შეგვიძლია დავარქვათ, და სახელმწიფოს მოსთხოვა უზრუნველყო სახალხო დამცველის შესვლა დაწესებულებაში. თუმცა ამის შემდგომაც კლავ დუმს სახელმწიფო. თავად ეს არის პროცედურული ნაწილი, რომელიც ცხადზე ცხადია, მაგრამ მეორე მთავარია ალბათ რა ინფორმაცია გვაქვს ამ ბავშვთა სახლის შესახებ. ამ ბავშვთა სახლის შესახებ ჯერ კიდევ მაშინ, როცა ზესტაფონში არსებობდა, სანამ ნინოწმინდაში გადმოიტანდნენ იგივე ბავშვთა სახლს, და ეს პერიოდი იწყება დაახლოებით 2006-2007 წლიდან. სახელმწიფო და სახალხო დამცველი ფლობს ინფორმაციას ტკიცებით ფორმით, შეგვიძლია ვთქვათ, იმ დარღვევების შესახებ, რაც ამ სახლში თავიდანვე იყო. ეს არის ბავშვებთან დაკავშირებით არასათანადო მოპყრობა, ეს არის ბავშვების უფლების დარღვევა იმ თვალსაზრისით, რომ პრაქტიკულად აღურიცხავი, არნერი დოკუმენტი არ არსებობდა ბავშვებთან დაკავშირებით, მათ შორის დაბადების მოწმობა, პირადობის მოწმობა და ასე შემდეგ. ბავშვებს არ ჰქონდათ წვდომა არანაირ, ესე ვთქვათ, სერვისებზე, რომელიც სახლს გარეთ საზოგადოებაში არსებობს. ბავშვები საუბრობდნენ მათთან დაკავშირებით არაჰუმანურ მოპყრობაზე, მათ შორის ვთქვათ, დაჯის მიზნით მეტანიების კეთება, საკვების აკრძალვა, ოთახიდან გასვლის აკრძალვა, სხეულებრივი დაჯა, დაჩოქება ჩოქვით, პირობითად სხვების თანდასწრებით, და ეს მნიშვნელოვანია, დამამცირებელი ასპექტი აქვს, სხვების თანდასწრებით, ვთქვათ, გარკვეულ სივრცეში ჩოქვით გადაადგილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ თემასთან დისკუსიებმა ასევე კიდევ ერთხელ დაგვანახა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის სრულად განხორციელების მნიშვნელობა და საჭიროება. აი, როდესაც ბავშვ თავშესაფრის პანსიონის მსგავსი დიდი ზომის დაწესებულებებში უხდება ცხოვრება, რატომ არის მსგავსი პრაქტიკა დაუშვებელი, რა სახის ძალადობასთან თუ ამ მხრივ, ასე ვთქვათ, ბავშვთა უფლებების დარღვევასთან გვაქვს ამ დროს საქმე? დეინსტიტუციონალიზაციის რეფორმა დაიწყო 2004 წელს. ეს პროცესი არ შეეხო რელიგიური კონფესიების მიერ მართულ ორგანიზაციებს. რაც შეეხება ზოგადად რატომ არის ცუდი ეს დაწესებულება, ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ. პირველ რიგში ბავშვზეა საუბარი და ეს ჩვენ კარგად უნდა გავიაზროთ. ბავშვებს, როცა ვსაუბრობთ, გულისხმობთ ერთი კვირის, ორი კვირის ბავშვებზე, 18 წლამდე. რაოფეროვანია
კონტინგენტი ბავშვებისა, რომლებიც ამ პანსიონატში ცხოვრობენ. თავისთავად პანსიონატი, დიდი ზომის პანსიონატი, ეს არის დიდი რეზიდენტული, ანუ 24 საათიანი ზრუნვის დაწესებულება, სადაც არ არის ინდივიდუალური და პირადი ცხოვრების შესაძლებლობა, პრაქტიკულად შეგვიძლია გითხრათ. არსებობს დიდი, ესე ვთქვათ, შენობები ამ დაწესებულებაში, სადაც ასობით ბავშვი ცხოვრობს. ოთახები, სადაც ათობით ბავშვია განლაგებული. ადამიან ბავშვებს არ აქვთ პირადი სივრცე. ბავშვებს არ აქვთ შესაძლებლობა ქონდეთ ინდივიდუალური ურთიერთობები, მათ შორის თანამაცხოვრებლებთან, დაწესებულებაში მყოფ ადამიანებთან. ის არ არსებობს მათ შორის პირადი სივრცე იმ თვალსაზრისით, რომ მათ არ აქვთ მაგალითად ადგილი, სადაც შეიძლება განმარტოვდნენ. გარდა ამისა, როდესაც ათეულობით და ასეულობით ბავშვი ცხოვრობს ერთ სივრცეში, ბავშვზეა ლაპარაკი, სხვადასხვა ასაკის ბავშვზეა საუბარი, შეუძლებელია, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ამ ბავშვების აღზრდა იყოს ჰარმონიული, დისციპლინა იყოს დამყარებული ჰუმანური გზებით და აღზრდის მეთოდები შეესაბამებოდეს ადამიანური აღზრდის მეთოდებს. შეუძლებელია ამის გაკეთება, როდესაც არის 2-3 აღზრდელი, თუნდაც 5, და ბავშვი არის რამდენიმე ათეული. აქედან გამომდინარე, როგორც წესი, დისციპლინის უსაფრთხოების და სხვადასხვა კეთილი მიზნებისთვის პერსონალი იყენებს ძალას. იყენებს ისე ძალას, რომელიც ტკივილს განაცდევინებს ბავშვებს, მათ ღირსებას ლახავს და ეს არ არის ახალი. ეს არ ეხება მხოლოდ მეუფეს პირიდონის მართულ დაწესებულებას. ძალიან ბევრი გარემოება გამოიკვეთა, რაც საყურადღებოა, როდესაც საუბრობ დიდი ზომის დაწესებულებებზე და იქ მცხოვრები ბავშვების უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. თქვენ როგორც აღნიშნავთ, გაქვთ გამოცდილება, როდესაც იყავით სახალხო დამცველის წარმომადგენელი და გქონდათ ვიზიტი სხვადასხვა მსგავს დაწესებულებაში. აი, თქვენი დაკვირვებით და იმ პერიოდის შეფასებით, როგორი იყო ამ ბავშვების ფსიქოსოციალური, ემოციური მდგომარეობა? მე დაახლოებით 7-8 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ყოველდღიური შეხება მქონდა ბავშვებთან, რომლებიც ცხოვრობდნენ სხვადასხვა ტიპის ბავშვთა სახლებში, მონიტორინგს ვახორციელებ, სისტემურ მონიტორინგს, რაც გულისხმობს იმას, რომ მარტო მე კი არა, გუნდი ვამოწევდით სიტუაციას დაახლოებით 5-7 ადამიანისგან შემდგარი. სხვადასხვა პროფესიონალებზე, ესე იგი ექიმები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, იურისტები, ოკუპაციური თერაპევტები, სოციალური მუშაკები და ასე შემდეგ. ანუ აქ არ არის საუბარი მხოლოდ ერთი ადამიანის მხრიდან მონიტორინგის გახორციელებაზე. მაგალითისთვის, მინდა გითხრათ, ზოგადად რო შევდიოდეთ ბავშვთა სახლებში, ატმოსფერო, რომელიც იქ არის, დამთრგუნველი, როგორ გითხრათ, მოწყენილი გარემო, პირდაპირ გიქმნით შთაბეჭდილებას, რომ თქვენი მყოფებით ადგილასაც ბავშვები არ უნდა იყვნენ. დამერწმუნეთ, არავინ არ უნდა იყოს გარემოში, მაგრამ ბავშვები განსაკუთრებით არ უნდა იყვნენ. პირველი ნიშანი იმისა, რომ ბავშვებს არ აქვს სითბო, აკლიათ ოჯახური გარემო, აკლიათ მშობლების და მშობლური დამოკიდებულების გამოცდილება, იგრძნობა მაშინ, როდესაც პირველივე ნაბიჯი შედგამთ ამ დაწესებულებაში. ბავშვები, რომელიც არის აბსოლუტურად უცხოები, არ გიცნობენ, პირველად ხედავენ, მორბიან და გეხუტებიან. და კიდევ ერთხელ ამბობ, ეს იმიტომ არა, რომ ჩვენ განსაკუთრებულ უყვარვართ, ან განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს. ენატრებათ ასეთი სიახლოვე ადამიანებს. ოფლიო შეთანხმდა, რომ დიდი ზომის ბავშვთა სახლები არის უკან ჩამოტოვებული გამოცდილება. ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ამისგან ტრავმა. არსებობენ ცნობილი პოლიტიკოსები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც როგორ ჭირის დღეს ასე იხსენებენ ბავშვთა სახლში გატარებულ დღეებს. საქართველო არ არის გამონაკლისი და მე პირადად ყოველდღე მიკავშირდებიან ადამიანებს, რომლებიც გაზრდილები არიან სხვადასხვა ბავშვთა სახლში და ხმის კანკალით იხსენებენ იქ გატარებულ პერიოდს. სახელმწიფოს მხრიდან დუმილი, თქვენ როგორ განმარტავდით, რას ნიშნავს ეს დუმილი და ასე ვთქვათ, ქმედითი ნაბიჯებისგან თავშეკავება? და მეორე მხრივ საინტერესოა გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტის მიერ გამოცემული დასკვნის უგულებელყოფა, როგორ შეიძლება აისახოს, ასე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაში ბავშვთა უფლებრივ მდგომარეობაზე? ბავშვთა უფლებათა კომიტეტის იურისდიქცია ჩვენზე ოფიციალურად ვრცელდება.
ეს არ არის მხოლოდ შეტყობინება პარტნიორებისთვის, ეს არის ოფიციალური მიმართვა, რომლის უფლება ჩვენ გვაქვს საქართველოს პარლამენტის მიერ რატიფიცირებული ოქმის გამო. სწორედ აი ამ სავალდებულო მექანიზმის პროცესში ვართ. აი ამ სავალდებულო მექანიზმის პროცესში უთხრა კომიტეტმა, რომ არის საგანგაშო ვითარება, პრაქტიკულად გადაუდებელი საჭიროება, დაუყოვნებლივ გაიღოს კარი მონიტორინგის ორგანოებისთვის. ეს არის სულ მცირე, რაც ახლა დაუყოვნებლივ უნდა გაეკეთებინა სახელმწიფოს. და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში სახელმწიფოს ევალება იზრუნოს ზრუნავა მოკლებულ ბავშვზე, იზრუნოს იმ სტანდარტების გათვალისწინებით, რაც არსებობს საერთაშორისო დონეზე. პირდაპირ ეკრძალება ბავშვთა სახლების გახსნა, როგორც საერთაშორისო, ისე ქვეყნის შიდა კანონმდებლობით, პირდაპირ არის მოწესრიგებული სალიცენზიო პირობების დარღვევის დროს, რომელთაგან ერთ-ერთი არის ომბუდსმენის არ შეშვება დაწესებულებაში, ამოქმედოს ლიცენზიის შეჩერების და ბავშვების გაყვანის პროცედურა აი ამ დაწესებულებიდან. დიდი მადლობა ანა ინტერვიუზე თანხმობისთვის, დროისთვის და ზოგადად ბავშვთა უფლებების დაცვის საკითხებზე აქტიური მუშაობისთვის და ბრძოლისთვის. დიდი მადლობა თქვენ, თქვენი საქმიანობისთვის, ძალიან ვეხმარებით ერთმანეთს და ყველა ერთად ბავშვებს ნჯერავთ.